კოალიცია ქართული ოცნება გორში დაგეგმილი არც ერთ წინ განცხადებას არ ცერლებს და უწყებათა შორის კომისიას მიმართავს. მას მერე რაც კოალიცია ქართულმა ოცნებამ ფართომასშტაბიანი წინასაარჩევნო საქმიანობა დაიწყო და მხარდამჭერთა მრავალათასიანი არცერები გამართა თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, ხელისუფლება ყველა გზით ცდილობს წინაღუდრას და შეაჩეროს ეს პროცესი ნათქვამიერ კოალიციის განცხადებაში. ქართული ოცნების განცხადებით კოალიციის ხალხთან შეხვედრების ჩასაშლელად ხელისუფლება იყენებს მორჩილი ჩინოვნიკებისა და მათი ნათესავებისგან შემდგარ ეგრეთ წოდებულ რაზმებს. Სწორედ ამ რაზმებს უპირისპირებს ხალხს და ამით ცდილობს შექმნას ისეთი სურათი, თითქოს ორად გახლეჩილი მოსახლეობა ერთმანეთს უპირისპირდება. კოალიცია ქართული ოცნება მოუწოდებს ხელისუფლებას სასწრაფოდ აღკვეთოს ასეთი დაპირისპირებები, რათა ეს პროცესები კიდევ ერთხელ არ გასცდეს კონსტიტუციის ფარგლებს და არ გადაიზარდოს სამოქალაქო დაპირისპირებაში, რაც სრულიად დაუშვებელია. კოალიცია ასევე მოუწოდებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხვალინდელ არციაზე შეასრულოს თავისი პირდაპირი მოვალეობა და უზრუნველყოს ზემოაღნიშნული არციის მონაწილეთა უსაფრთხოება როგორც არციის მიმდინარეობისას, ისე რძებზე მოქალაქეთა გადაადგილების დროს.